ავტომობილია საჭირო. დღეს ეს გზა მიდის იმ ადგილამდე, რომელსაც მალე ბევრი უცხოელი სტუმარი ეწვევა. 7 თვეში ამ ადგილმა მსოფლიო ახალგაზრდულ ჩემპიონატს რაგბიში უნდა უმასპინძლოს. ეს იმას ნიშნავს, რომ სტუმრებს ამ ადგილზე ივნისში თანამედროვე სტანდარტების სპორტული ინფრასტრუქტურა უნდა დახვდეთ. წელიწად ნახევრის წინ საქართველომ რაგბიში ახალგაზრდული 20 წლამდელთა მსოფლიო ჩემპიონატის ჩატარების უფლება მოიპოვა. მინდა ვისარგებლო შემთხვევით და მადლობა გადავხადო როგორც საერთაშორისო რაგბის ხელმძღვანელობას ამდობისთვის და საქართველოს მთავრობის სახელით წარმომადგენელი მინდა კიდევ ერთხელ ჩვენი საუკეთესო უკვე ჩატარებულ ჩემპიონატებს შორის და ვეცდებით რომ ძალიან მაღალ დონეზე ჩავატაროთ. არც ისე დიდი დროა, მაგრამ არც ისე ცოტა. ჩვენ სერიოზული 2 წელი გველის იმისათვის რომ კარგად მოამზადოთ ინფრასტრუქტურა, სერიოზული 2 წელი გველის იმისათვის რომ ყველა ძირითადი მოთხოვნა რაც არსებობს, ეს მოთხოვნა დავაკმაყოფილოთ. უკვე წელიწად ნახევარია საქართველო ვალდებულია ღონისძიებას ახალი რაგბის მოედნებით დახვდეს. ამიტომ დავინტერესდით, რატომ არ მიმდინარეობს სამშენებლო სამუშაოები გრიგოლის ჭალაში, სადაც 2 სპორტული მოედანი უნდა აშენდეს. აქ კი ჯერ არც სტადიონია, არც მასთან მისასვლელი ნორმალური გზა და არც სამშენებლო სამუშაოები მიმდინარეობს. მოძველებული რაგბის მოედანს წინა მარცხენა მხრიდან ეს ეზო ესაზღვრება, უკანა მხრიდან კი ძაღლების თავშესაფარი. ამიტომაც სტადიონის ირგვლივ გამუდმებით ძაღლების ყეფა ისმის. თავშესაფარში ძაღლების მომვლელებმა გვითხრეს, რომ მათთან ჩემპიონატთან დაკავშირებით ჯერ არავინ მისულა. ამიტომ არ იციან შეუშლის თუ არა ძაღლების ყეფა რაგბის თამაშებს ხელს. გავარკვიეთ, ჩემპიონატის ჩატარების უფლების მოპოვების დღიდან 6 თვე დასჭირდა, რომ 4 სამინისტროს მაღალჩინოსნებისგან სპეციალური სამთავრობო კომისია შექმნილიყო. კომისიამ მშენებლის მოსაძებნად ტენდერს ინტერესთა გამოხატვა ამჯობინა, რაც იმას ნიშნავდა, რომ სტადიონების აშენებით დაინტერესებულ კომპანიებს განაცხადები კონვერტებით სპორტის სამინისტროში უნდა მიეტანათ და გამარჯვებულს ბოლოს სპეციალური კომისია გამოავლენდა. ამ პროცესმა კიდევ 10 თვე წაიღო, ანუ კომისია პირველად 2015 წლის 11 ნოემბერს შეიკრიბა. გამარჯვებულ კომპანიასთან კი სპორტის მინისტრმა ხელშეკრულება 2016 წლის 16 სექტემბერს დადო. ხელშეკრულების მიხედვით სლოვაკურმა კომპანიამ ავტოკომოდექს ტრნავამ 20 სტადიონი თავისი დამხმარე ნაგებობებით 9 მილიონ 400.000 ევროდ უნდა ააშენოს და ამ თანხას საქართველოს სახელმწიფო ბიუჯეტიდან 5 წლის განმავლობაში ეტაპობრივად მიიღებს. გამოაცხადეთ კონკურსი და მნიშვნელოვან კონკურენციაში გაიმარჯვა სლოვაკურმა მხარემ, სწორედ დღეს მოხდა ამ ხელშეკრულების გაფორმება. კომისიის ხდომის ოქმის მიხედვით სტადიონების აშენებით 3 კომპანია დაინტერესდა. აქედან პირველმა ქართულმა კომპანიამ თავად განაცხადა უარი მონაწილეობაზე. სლოვაკურ და ესპანურ კომპანიებს შორის გამართული რამდენიმე ეტაპიანი ვაჭრობის შემდეგ კი უკეთესი ფასი სლოვაკურმა ავტოკომოდექსმა წარმოადგინა. კომისიამ უპირატესობა სლოვაკურ კომპანიას მიანიჭა. სპორტის სამინისტროდან ჩვენის მასალები გამოვითხოვეთ, რომელიც ინტერესთა გამოხატვის დროს შეგროვდა. რომ შეგვემოწმებინა, რას გულისხმობდა მინისტრი, როდესაც თქვა, რომ სლოვაკურმა კომპანიამ მნიშვნელოვან კონკურენციაში გაიმარჯვა. მიღებული დოკუმენტების შესწავლისას გაგვიჩნდა კითხვები. სპორტის სამინისტროს მიერ დადგენილი წესების მიხედვით, ინტერესთა გამოხატვაში მონაწილე კომპანიას დალუქული კონვერტით სხვა საბუთებთან ერთად უნდა წარმოედგინა ბოლო წლების განმავლობაში სპორტული ობიექტების მშენებლობისთვის აუცილებელი ძირითადი კომპონენტების წარმოების ან და სამშენებლო სამუშაოების შესრულების გამოცდილება არანაკლებ 100 მილიონი ლარისა. ასევე ბოლო 5 წლის მანძილზე შესრულებულ სამუშაოთა პრეზენტაცია, სპორტული ნაგებობების კონცეპტუალური მოდელების შესაბამისი ესკიზები და გენგეგმები, თანდართული განმარტებითი ბარათითა და პროექტის აღწერილობით, სამუშაოთა ღირებულებების და ვადების მითითებით. ამავე წესების მიხედვით განაცხადები, რომლებიც ვერ დააკმაყოფილებდნენ საკვალიფიკაციო მოთხოვნებს, განუხილველი უნდა დარჩენილიყო. სამინისტროდან DVD დისკით მიღებულ დოკუმენტებში ჩვენ ვერ ვნახეთ სლოვაკური კომპანიის ავტოკომოდექს ტრნავას სპორტული ობიექტების მშენებლობის 100 მილიონიანი გამოცდილების დამადასტურებელი დოკუმენტი. ამის ნაცვლად კომპანიამ წერილში მიუთითა სხვა 3 კომპანია, რომლებთანაც ის გეგმავდა თანამშრომლობას გამარჯვების შემთხვევაში. ამ კომპანიების წერილობითი თანხმობები დოკუმენტებზე დართული არ არის. სამინისტროდან მიღებულ ფაილებში ასევე ვერ ვნახეთ სლოვაკური კომპანიის მიერ ბოლო 5 წლის განმავლობაში შესრულებული სამუშაოების პრეზენტაციები, ესკიზები, გენგეგმები, თანდართული ბარათითა და პროექტის აღწერილობით. დოკუმენტაცია ცალკე ფაილად თან ერთვის რამდენიმე ფოტო, რომელთაც შესაბამისი განმარტებები დართული არ აქვს.
რატომ გაიმარჯვა კონკურსში კომპანიამ, რომელმაც საკვალიფიკაციო მოთხოვნები არ შეასრულა? ჩვენს კითხვებზე პასუხის გაცემას სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა მინისტრის მოადგილე აკაკი ლოდია დათანხმდა, რომელიც ამ პროცესში სპეციალური სახელმწიფო კომისიის წევრიც იყო. შეგიძლიათ თქვათ, დამიდასტუროთ ან უარყოთ, რომ მეორე მუხლის, თქვათ 4-1-4-ის მეორე ქვეპუნქტებით მოთხოვნილი პირობები ზედმიწევნით იქნა დაცული სლოვაკური კომპანიის შემთხვევაში. ინტერესთა გამოხატვის შედეგად დაინტერესებული პირთა მიერ ბოლო წლების განმავლობაში სპორტული ობიექტების მშენებლობისათვის აუცილებელი ძირითადი კომპონენტების წარმოების ან სამშენებლო სამუშაოების შესრულების გამოცდილება პირველი ლოტის შესახებ შემთხვევაში 300, ხოლო მეორის შემთხვევაში 100 მილიონი ლარი და შემდეგი ბოლო 5 წლის მანძილზე შესრულებული სამუშაოთა პრეზენტაცია, სპორტული ნაგებობების კონცეპტუალური მოდელების შესაბამისი ესკიზები და გენგეგმები, თანდართული განმარტებითი ბარათითა და პროექტის აღწერილობით, სამუშაოთა ღირებულების და ვადების მითითებით. ეს პირობა დაცული იყო სლოვაკური კომპანიის შემთხვევაში თუ არა? თქვენ თუ გადახედავთ დოკუმენტაციას, მათ მიერ არის ასეთი რამე ნათქვამი, როგორც სლოვაკურ სპორტაშორის ასევე მოკლედ და შემდეგ გავშალოთ. ეს პირობები ჩამონათვალი დაცული არის თუ არ არის? ზუსტად მაგ მივდივარ. მათ მიერ არის ნათქვამი ასეთი რამე, ვინაიდან ჩვენს მიერ იყო მოცემული ძალიან მოკლე დრო ამისთვის. თუ ნახავთ წერია, რომ ამ პერიოდში შეუძლებელი რეალურად მართლა შეუძლებელი იყო ჩამოსულიყო კომპანია აქ ენახა ადგილზე ესკიზები მოემზადებინა არა, მათ მიერ შესრულებულ სამუშაოთა. მათ გამოცდილებაზეა საუბარი. გამოცდილებაზე მოვეთქი არ ჩუ. ესკიზები, არ თქვენ ცნობილი ალბათ ამ პროექტების შინაარსს. კი, არა, უბრალოდ ვერ გაგიგე საით რომელი მასე იყო ლაპარაკი. როგორ თავი არის ინტერესთა გამოხატვაში მონაწილეობისთვის აუცილებელი მოთხოვნები. გასაგებია. იმ დოკუმენტში კომისიაზე იქნა განხილული ეს დოკუმენტაცია, მათ მიერ წარმოდგენილი. იქ არის ჩამოთვლილი რა სამუშაოები აქვს შესრულებული, სად არის ეს სურათები გადაღებული, რა არის და შესაბამისად ეს ჩვენს წერილში არის მითითებული. აი წერილები, ის სურათები არის თანდართული, მათ მიერ შესრულებული სამუშაოები. გენგეგმები, ესკიზები, გენგეგმები არა, კი ბატონო, გენგეგმები არ არის. ვადები არ არის. ანუ რაც მნიშვნელოვანია რომ მოესწროს, ხო ჩვენთვის. არა, ვადები ეს მე მქონდა მითითებული, ვადები მე მქონდა მითითებული. თქვა თუ ააშენეს სტადიონი, რა ვადაში გასულა, თუ ის უნდება ესეთ სტადიონის აშენებას თქვა 5 წელიწადს, პირობითად მე თუ ეს არ ვიცი, ვერ გადავწყვეტ თუ ჭირდება თუ არა. ეს მე გამოვაცხადე ვადა სად იყო ჩემი ვადის ცილების ვადები, ანუ მათ მიერ შესრულებულ სამუშაოთა ღირებულებები და ვადები. ეს არის მითითებული. მათ მიერ შესრულებულ სამუშაოთა ღირებულებები და კი ბატონო, ეგეც ვთქვათ, რომ არ იყო სათანადო წარმოდგენილი, თუმცა თქვენ რას გვირჩევით ამ შემთხვევაში, ჩვენ ასე ვთქვათ, გაგვეუქმებინა ეს პირობები და დღეს ყოფილიყავით ისევ ცარიელ მიწის ნაკვეთებზე, ეს გამორიცხული იყო, ეს გაკეთებულიყო. ჩვენთვის თავად სამინისტრო არანაირ დათმობაზე არ წასულა, სამინისტრო წავიდა მისთვის მისაღებ ყველაზე მოქნილ პირობაზე, მისთვის მისაღებ ყველაზე დაბალ ფასზე, მისთვის მისაღებ ყველაზე მოქნილ დაფინანსების პირობებს. ეს წესი იყო ისევ ვიმეორებ იმისთვის, რომ ჩვენ მოგვეყვანა ხალხი, ვინც კომპანიები, ვინც აი ამ პირობებზე წამოყვებოდა. ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის იურისტ სულხან სალაძეს ვკითხეთ, ჰქონდა თუ არა უფლება კომისიას გამარჯვებულად გამოეცხადებინა კომპანია, რომელმაც მოთხოვნილი დოკუმენტაცია ინტერესთა გამოხატვის დროს არ წარმოადგინა. ეს უნდა იყოს საჯარო, ამაზე უნდა მიუწევოდეს ხელი ყველა დაინტერესებულ პირს, მაგრამ თუ კი გამარჯვებულის გამოვლენა ხდება დადგენილი პირობების გვერდის სწავლით, ეს რა თქმა უნდა არათუ დარღვევაზეა ლაპარაკი, არამედ ეს მიანიშნებს იმაზე, რომ შესაძლოა აქვს სხვა ტიპის ინტერესი იყოს. ერთი შეიძლება ეს იყოს, რომ უბრალოდ ვერ ესწრება დროში და სხვა შესაძლებლობა არ გვაქვს, რომ ჩვენ ახლა გამარჯვებული არ გამოვალინოთ, ან მეორე, რომ კონკრეტულ კომპანიას მოერგოს, თქვათ, კონკრეტული ტიპის შესყიდვა. დღეს თუ დადასტურდება, რომ ეს ყველაფერი გადაცდომით მოხდა, რა შეიძლება მოხდეს სამართლებრივად? ხოდათ რთული ამ თემაზე საუბარი, გვაქვს ორი მოცემულობა. ერთი ის, რომ თუ კი შეწყდება ეს კონტრაქტი და დაიწყება გამოვლენა ახალი კომპანიის, მაშინ რეალურად საფრთხის ქვეშ დადგება ის საერთაშორისო ვალდებულება, რომელიც სახელმწიფომ აიღო, მაგრამ ამის მიუხედავად, თუ კი აქ შესყიდვაში არის გარკვეული ტიპის დარღვევები, ცხადია შეიძლება ვისაუბროთ კონკრეტული პირების პასუხისმგებლობის საკითხს, დაწყებული პოლიტიკური პასუხისმგებლობით, დამთავრებული სიცხლის სამართლებით ეს დამოკიდებულია დარღვევის მასშტაბზე და ზომაზე. სლოვაკური კომპანიის ვებგვერდის მიხედვით, ავტოკომოდექს ტრნავა ავტობიზნესითაა დაკავებული. ცნობილია, რომ სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა მინისტრი ტარიელ ხეჩიკაშვილიც ავტომობილების ბიზნესით დაკავებული კომპანიის იბერია ბიზნეს ჯგუფის დამფუძნებელია. მინისტრის მოადგილეს აკაკი ლოდიას ვკითხეთ. წარსულში აკავშირებდა თუ არა რაიმე ტარიელ ხეჩიკაშვილსა და სლოვაკურ კომპანიას ავტოკომოდექს. პირველი ვიზიტი ჩვენ ვესწრებოდით იმ შეხვედრას, როცა პირველად მოხდა გაცნობა
ამ კომპანიის წარმომადგენლებისა და მინისტრის. ასე რომ აბსოლუტურად არანაირი სანაცნობო ურთიერთობა მათ შორის არ არსებობს და იმ შეხვედრაზე გაიგეს ერთმანეთთან ურთიერთობის და ერთმანეთთან საერთო მსგავსი საქმიანობის შესახებ. ასე რომ აბსოლუტურად არანაირი ურთიერთობა მათ შორის არ არსებობდა. სპეციალური სამთავრობო კომისიის მეორე სხდომის ოქმში, რომელიც წელს ივნისში გაიმართა, ნახეთ ასეთი ჩანაწერი. აღსანიშნავია მსოფლიო რაგბის პრეზიდენტის ბერნარ ლაპასეს წერილი საქართველოს პრემიერ-მინისტრის სახელზე. მიუთითებს, რომ გარკვეული ჩამორჩენა სპორტული ობიექტების შენებლობის მიმართულებით. ანუ რეალურად ისინი უკვე ხედავდნენ საფრთხეს, რომ სახელმწიფო შეიძლება გარკვეული პრობლემები შექმნოდა ამ მიმართულებით. აკაკი ლოდიას ვკითხეთ, რატომ უფრო ადრე არ მოხერხდა სტადიონების მშენებლობის დაწყება. ფინანსური საკითხების მოგვარებისთვის აუცილებელ დროსთან ერთად მან ერთ-ერთ მიზეზად ბალახის საფარი დაგვისახელა. მათ მიერ იქნა გაცემული რეკომენდაცია, რომ ჩვენთვის უკეთესი იქნება, რაც უფრო ახალი მოედანი დაგხვდება, ანუ ნათამაშები მოედანი, რომელიც არის ასე ვთქვათ, გადათელილია სხვადასხვა თამაშებით, მათთვის რეკომენდაცია იქნა ესეთ სიტყვიერი გაწეული, რომ გავაკეთოთ ახალი მოედნები, რომ პირველად მსოფლიო ჩემპიონატის მონაწილე გუნდები პირველები იყვნენ, რომლებიც შევლენ ამ მოედნებს. 7 თუ ერჩება თუ არ ვწდები? კი ბატონო. რაგბის თამაშებამდე. ცოტა ხომ არ არის საკმარისი. თქვენ გამოცდილებთ რამდენი ჭირდება მოედნების მოწყობას? არ ვიცი, გეკითხები. 3.5 თვე. თეორიულად თუ კი მიმსჯელებთ, რომ კონკრეტული ტიპის რომელიმე პროექტ შეიძლება რაღაც სახის, ვთქვათ, პრობლემა შეექმნას. ეს შეიძლება იყოს, ვთქვათ, არასუბიექტური, ობიექტური ფაქტორებითაც გამომდინარე, დროის თვალსაზრისით, ის თუ როდის უნდა დაამთავროს ამ კომპანიამ ამ სტადიონების მშენებლობა, თუ ავიღებთ და თუ ნახავთ, როდის იწყება შემდგომში იგივე რაგბის მსოფლიო ჩემპიონატი, ეს რა თქმა უნდა, ხელისუფლებას თუ კი რაიმე პრობლემა გაჩნდება, ნაკლებ დროს უტოვებს, რომ ეს გამოასწოროს. ამ შემთხვევაში შეიძლება სამინისტრო საუბრობდეს თეორიულად დაშვებაზე, რომ ყველაფერი კარგად იქნება და ვიმედოვნებთ, რომ ყველაფერი კარგად იქნება და დროში ეს მოესწრება, მაგრამ კითხვა შეიძლება თუ კი არ მოესწრება, მაშინ ალტერნატიული გეგმა B რა აქვს სახელმწიფოს საიმისოდ, რომ მსოფლიო ჩემპიონატის ჩატარებას არ შეექმნას საფრთხე. ჯერჯერობით ჩვენ სლოვაკური კომპანიის წარმომადგენლებთან გასაუბრება ვერ შევძელით. მინისტრის მოადგილემ გითხრა, რომ ავტოკომოდექს ტრნავას წარმომადგენლები ჯერ კიდევ სტადიონების პროექტებზე მუშაობენ და მშენებლობა 20-დან არც ერთ ობიექტზე არ დაწყებულა. უახლოეს დღეებში ავტოკომოდექსის წარმომადგენლები საქართველოში ჩამოვლენ.